სამწუხაროდ ნაციონალური მოძრაობა დღესაც აკეთებს იმას, რასაც აკეთებდა წლების განმავლობაში. ყოველად მიუღებელია მანიპულირება ახალგაზრდული და საგანმანათლებლო თემატიკით. ჩვენ ადგილობრივმა ხელისუფლებამ მივიღეთ სწორედ ახალგაზრდების ხარდაჭერის მიზნით, სოციალური პრობლემების მოგვარების უზრუნველყოფის თვალსაზრისით მივიღეთ გადაწყვეტილება და მონახეთ ადგილობრივ ბიუჯეტში გარკვეული თანხები იმისათვის, რომ მომხდარიყო ხარდაჭერა იმ პროექტებისა, რომლებიც იქნებოდა მიზანმი მართული სოციალური ეფექტიანობის და სოციალურად დაუცველი ფენების ხარდაჭერის მიმართულებით. შესაბამისად, უკვე დამუშავებულია დებულება, რომლის მიხედვითაც იქნება კომისია და მინდა გითხრათ, რომ ამ კომისიაში შევლენ არასამთავრობო ორგანიზაციების, სამოქალაქო სექტორის, მედიის წარმომადგენლები და სწორედ ყველა წარმოდგენილი პროექტი, რომელიც იქნება წარმოდგენილი ამ კომისიაში კონკურსის შედეგად, გაივლის სწორედ ამ ფილს კომისიის მეშვეობით და იქნება მოწონებული კომისიის მიერ და სწორედ ეს კომისია ისევე და ისევ შემდგარი არასამთავრობო სამოქალაქო სექტორისაგან, მედიის წარმომადგენლებისაგან განსაზღვრავს, თუ ვინ მიიღოს ის მცირე გრანტები, რომლებიც განსაზღვრულია სწორედ ამ სოციალური ეფექტიანობის ამაღლების მიმართულებით. და აქვე ხაზგასმით ვამბობ, ეს მოხდება ძალიან გამჭვირვალედ ამ ადამიანების უშუალო ჩართულობით და არა ისე, როგორც ამას წლების განმავლობაში მიეჩვია ნაციონალური მოძრაობა და ის ადამიანები, რომლებიც ღებულობდნენ გარკვეულ აი ესეთ ხარდაჭერებს არა მისი ობიექტური გარემოებებიდან, არამედ სუბიექტური გემოვნებიდან და სუბიექტური პოლიტიკური კუთვნილებიდან გამომდინარე. თქვენ ამ შემთხვევაში გულისხმობთ ზუგდიდის განვითარების ცენტრს, როცა ამბობთ, რომ პარტიული ნიშნით იღებდა ის თქვათ თანხებს. მე არ დავკონკრეტები, წლების განმავლობაში ქართულმა საზოგადოებამ იხილა პოლიტიკური გემოვნების მიხედვით თანხების განაწილების არაერთი მაგალითი და ძალიან ბევრი მაგალითის მომსწრევა ჩვენ წლების განმავლობაში, კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, ეს დასრულებულია და ყველა სუბიექტს, ყველა მოქალაქეს, არასამთავრობო ორგანიზაციას მიეცემა საშუალება თანაბრად მიიღოს მონაწილეობა, წარმოადგინოს პროექტი და გაიმარჯოს სწორედ ამ საგრანტო კონკურსში. ისევ და ისევ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კონკურსის კომისიის წევრები იქნებიან არასამთავრობო სამოქალაქო სექტორის, მედიის წარმომადგენლები და სწორედ მათი მონაწილეობით გამჭვირვალედ მოხდება აღნიშნული თანხის განაწილება.